მოგესალმებით, მეგობრებო. ეს ვიდეო იქნება ბროდ მოლოცვითი, მინდა ახალი წელი მოგვილოცოთ ამ ვიდეოში. მოკლედ, გილოცავთ ახალ წელს, დაესწარით მრავალს, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს. მე მქვია შოთა, თქვენი მოყვებით არხეთ რადინვესტ და რა ვიცი, თუ მოგწონთ ეს არხი, აუცილებლად გამოიწერეთ, თუ მოგწონთ ვიდეოები, დაალაიქეთ, მინდა რომ ახალი წელი მოგილოცოთ და ბედნიერება გისურვოთ, წარმატება გისურვოთ და რა ვიცი, ყველაფერი რაც თქვენ გულს გაუხარდება, ყველაფერი მინდა რომ აგისრულდეთ და უშუალოდ 1-2 სიტყვა მინდა ვთქვა ეხლა 2021 წელზე და 2022 წელზე ჩემს არხთან დაკავშირებით რა. 2021 წელში იყო ბევრი საინტერესო და სასარგებლო ვიდეო გამოშვებული და ბევრი საინტერესო პროექტები დავიწყე, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას პროექტები 2021 წელში. პირველი იყო ალბათ ერთ-ერთი ძალიან საინტერესო და სასარგებლო ის, რომ 10 წლიანი ინვესტიცია დავიწყე 2021 წელს, ეს იყო თებერვალი თუ იანვარი, აღარ მახსოვს ზუსტად, და გავაგრძელებ ამას 10 წლის განმავლობაში, ანუ 2021 წელს დავიწყე, 2031 წელს დავამთავრებ. ეს იყო ალბათ ერთ-ერთი ძალიან საინტერესო და სასარგებლო, ასე ვთქვათ, პროექტი, რომელიც 10 წლის განმავლობაში გაგრძელდება. აი, ეს არის ბოლო ვიდეო, შეგიძლიათ ამ ვიდეოკრებულებს უყუროთ, ანუ ვიდეოკრებულებიც არის, ჩამოყვებით არხზე და არის ჩვენებთ ვიდეოკრებულებიც. კიდევ ალბათ ერთი საინტერესო ის არის, რომ ინვესტიციებში გადმოვედი უფრო ვრცლად, ანუ მანამდე ვიცოდი კი ინვესტიციები, უბრალოდ მანამდე ტრეიდინგში ვიყავი ხოლმე, ძირითადად ბინარულ აქციონებზე ვაჭრობდი ხოლმე და ანუ ასეთი რაღაცა რა, ტრეიდინგში ვიყავი ძირითადად და ეხლა ამ 2021 წელს უფრო მყარად გადმოვედი ინვესტიციებში და 2022 წელი ჩემი აზრით უფრო მყარი იქნება ვიდრე 2021 წელი. ფულის შოვნასთან დაკავშირებით, 2021 წელში ბევრი განსაკუთრებული არაფერი არ მიშოვილია, მაგრამ ასე ვთქვათ, პირველი წლისთვის არ იყო ცუდი ინვესტიციებში, პირველი წლისთვის, ასე რომ ვთქვათ. ტრეიდინგი უკვე სხვა თემა არის, ანუ ტრეიდინგში მანამდე კი მქონდა ნაშოვნი რა, 2021 წელს ტრეიდინგში ძირითადად არც ყოფილვარ, ძალიან მცირე დრო თუ ვიყავი და ის მცირე დრო, ანუ არც პლუსი არც მინუსი ასე შეიძლება ითქვას, მაგრამ 2021 წლამდე ტრეიდინგში ვიყავი და მანამდე ტრეიდინგში კიდე შევლობდი ხოლმე ფულს. და კიდევ რა შეიძლება რომ ითქვას, 2021 წელს ბევრი საინტერესო რამ დავიწყე, ანუ არხზე უფრო მეტი გადაღება, უფრო ასე ვთქვათ, მონტაჟი ვისწავლე უფრო კარგად, ფოტოშოპი აი ეხლა ეს ბოლო რამოდენიმე ვიდეო არის რაც დავიწყე და ფოტოშოპი ჩემი აზრით უკეთესი არის ჯერჯერობით, ანუ ახალი დაწყებული მაქვს ფოტოშოპი, მაგრამ მომავალში ჩემი აზრით უფრო ვრცელად და უფრო კარგად გავაკეთებ ხოლმე, ასე ვთქვათ, ვიდეოებს აი ამას სათაურს. აი აქ რო არის სიტყვაზე, აი ეს რაც აწერია სანამ ვიდეოს ჩართავთ, ეს არის ანუ ვიდეოს სათაური და ჩემი აზრით მომავალში უფრო კარგად დავიხვეწები ამაშიც და ანუ ბევრი რამე მოხდა ძალიან საინტერესო ჩემს, ასე ვთქვათ, არხსეც და რავი, ბევრ რამეში 2021 წელსში და თქვენთვისაც ალბათ ბევრი რამე იყო საინტერესო 2021 წელს და ბევრი, ასე ვთქვათ, სასარგებლო რაღაც გაიგეთ 2021 წელს ალბათ, თუ ასე ვთქვათ, არის ვინმე, ვინც ასე ვთქვათ 2021 წელს ისეთი მაქსიმუმი ვერ მიიღო რაც უნდა და 2022 წელს გისურვებთ ამ ყველაფერს და რა ვიცი, ყველაფერი ყოფილიყოს თქვენსკენ საუკეთესო და იმედია, ასე ვთქვათ, ბევრი თქვენგანი მოვა ინტერნეტში, მოვა, ასე ვთქვათ, ინვესტიციებში ან სხვა რამეში და დაიწყებს ფულის შოვნას. იმიტომ რომ, ასე ვთქვათ, დღეს საქართველოში ისეთი დრო არის, რომ ბევრ ადამიანს სჭირდება ინტერნეტში, ასე ვთქვათ, მოსვლა, იმიტომ რომ ინტერნეტში არის ფული, ეს ყოველთვის, ასე ვთქვათ, ჩემთვის მქონდა განსაზღვრული, რომ ინტერნეტში არის ფული, ბევრად მეტი ფული არის, ვიდრე ჩვეულებრივად კიდე ბიზნესი დაიწყო და კიდე რაც კიდე დაიწყო ჩვეულებრივად რეალობაში, ანუ რეალობა არის ინტერნეტის, მაგრამ ინტერნეტში ბევრად მეტი შეგიძლია იშოვო. Ну, могут ალბათ ამაზე ყველაფერს დავამთავრებ ამ ვიდეოს. ბევრი რა შემიძლია რა ვთქვა, ანუ 2021 წელზე შემიძლია ვთქვა ის, რომ ერთ-ერთი კარგი წელი იყო ჩემთვის, იმის მხრივ, რომ ცოტა ფულის ვიშოვე, პრაქტიკას დავაგროვე ინვესტიციებში, არხიც ასე ვთქვათ, წავიყვანე 400 ადამიანზე მეტი ვართ უკვე, აი 425 გამომწერი, 400 ადამიანზე მეტი ვართ, ასე შეიძლება ითქვას. და რავი, 2022 წელს თუ ბევრ რამეს გეგმავ. ნახოთ როგორ ასრულდება ეს ყველაფერი. თქვენს რავი, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს, მრავალს დაესწარით, მრავალ ახალ წელს დაესწარით, წარმატებები და რა ვიცი, გამოიწერეთ აუცილებლად არხი თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, აუცილებლად დაალაიქეთ და მოკლედ ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე კარგად და გისურვებთ წარმატებებს.